მსოფლიო ეკონომიკაში საქართველოს დროა. საქართველო იწყებს პროექტს, რომელიც სულ რამდენიმე წელში შეცვლის არამხოლოდ მის ეკონომიკას, არამედ კავკასიის რეგიონულ ბალანსსაც. პროექტი უპრეცედენტოა თავისი მასშტაბით, მოცულობით. ციფრები რეკორდული 6.6 მილიარდი. ეს კი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის მესამედია. შანსი ისტორიული. როგორც იცით, მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი დეველოპერული კომპანია არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან იგლჰილსი რამდენიმე თვეში დაიწყებს სამშენებლო სამუშაოებს ბრძანაში და გონიაში. ეს არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე მსხვილი 6.6 მილიარდი დოლარის ღირებულების საინვესტიციო პროექტი, რომელიც ქართული ეკონომიკის განვითარებას სრულიად ახალ სტიმულს მისცემს. ქართული ოცნება ამ მომენტს ძალიან კარგად გრძნობს და ხედავს. მმართველი ძალა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეს ისტორიული შანსი შემდგარიყო. იგლჰილსის პროექტი მშენებლობის ეტაპზე 24,000-ზე მეტ, ხოლო მშენებლობის დასრულების შემდეგ 8,000-ზე მეტ სამუშაო ადგილს შექმნის. კომპანიის პოლიტიკის თანახმად პროექტის უშუალო განხორციელებას უზრუნველყოფენ ქართული სამშენებლო კომპანიები, რაც ქვეყანაში ბიზნეს სექტორის განვითარებასაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. პროექტის მხოლოდ პირდაპირი ეფექტი საქართველოს ეკონომიკაზე იქნება დაახლოებით 11 მილიარდი ლარი. მშენებლობის დაწყების დღიდან ყოველწლიურად ბიუჯეტში გადასახადების სახით შევა საშუალოდ სულ მცირე 500 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ხელშეკრულების თანახმად სახელმწიფოს პროექტის მოგებიდან დარჩება 33%, რაც საქართველოს ბიუჯეტს 10 წლის მანძილზე დამატებით სულ მცირე 2 მილიარდ ლარს მოუტანს. ეს კი წელიწადში საშუალოდ 200 მილიონი ლარი. იგლჰილსის პროექტი ახალ შეუწყობს საქართველოში ტურიზმის განვითარებას, ახალი ტურისტული პროდუქტების, ტურისტებისთვის ახალი მიზიდულობის ცენტრების შექმნას, რაც განსაკუთრებით აჭარის რეგიონს დაეხმარება გახდეს 4 სეზონიანი ტურისტული მიმართულება. საქართველოში იგეგმება პრემიუმ სეგმენტის მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობა. აქ იქნება სასტუმროები, საცხოვრებელი ზონები, ბიზნეს სივრცეები. პროექტი ითვალისწინებს დაახლოებით 16,000 საცხოვრებელი სახლის ამბინის შენებლობას, სასტუმროების შენებლობას 1,400-ზე მეტი სასტუმრო ნომრითა და აპარტამენტით, საოფისე, სავაჭრო, გასართობი, სპორტული და სხვა კომერციული სივრცეების შენებლობას. ეს ნიშნავს დამატებით 24,000-ზე მეტ სამუშაო ადგილს, რაც პირდაპირ აისახება როგორც დასაქმების სტატისტიკაზე, ისე შიდა მოხმარების ზრდაზე და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე. როდესაც საქართველოს შესახებ ინფორმაციას ეცნობი, ეკონომიკური მიღწევის შესახებ ხვდები რამხელა ეკონომიკური ზრდაა ქვეყანაში. ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი უმაღლესია მსოფლიოში. გონივრულად უნდა დაფიქრდეს ადამიანი, როგორ შეიძლება 8, 9, თუნდაც 7%-ის მიღწევა მოახერხო ქვეყანაში. რაღაცას აშკარად ძალიან კარგად აკეთებთ. ისტორიული შეთანხმება 2025 წლის იანვარში. პრემიერ ირაკლი კობახიძის არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ვიზიტის დროს ფორმდება. უმსხვილეს არაბულ დეველოპერულ კომპანია MR Property იგლჰილსთან ხელი ჯერ მემორანდუმს მოეწერება. შემდეგ ხელშეკრულება ფორმდება. თბილისში მტკვრის სანაპირო და გონიოში ზღვის სანაპირო ახალი ლუქსის ტიპის საცხოვრებელი და ტურისტული ზონები მოეწყობა. ამ მეგა პროექტში საქართველოს სახელმწიფოს 33%-იანი წილი აქვს. მთავრობა მიწის რესურსით შედის და სამშენებლო 200 ჰექტარ მიწას გამოყოფს. ხელისუფლება პროექტში ფულს არდებს. საბიუჯეტო სახსრები არ იხარჯება, კაპიტალში მიწის რესურსით მონაწილეობს. ეს კი ქვეყანას საშუალებას მისცემს პროექტისგან მიიღოს მოგების წილი, რაც როგორც პრემიერმა თქვა, წელიწადში 200 მილიონია და სტრატეგიული გავლენა. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მსხვილი ინვესტორები აქეთ კარნახობდნენ სახელმწიფოს მათ პირობებს. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც სახელმწიფომ სახელმწიფო ინტერესი დააყენა პირველ ადგილზე. სახელმწიფოს ხელშეკრულებით არც ერთ ეტაპზე და არც ერთ პუნქტში არ აქვს აღებული რაიმე სახის ფინანსური ვალდებულება. არ გაუწია ფინანსური გარანტია და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად ასეთი მსხვილი და უპრეცედენტო ინვესტიციისა, სახელმწიფოს მათ შორის არ გაუწია განსხვავებული ან საგამონაკრისო რეჟიმი უშუალოდ ამ ინვესტორისთვის, ან უშუალოდ ამ პროექტისთვის. ბიუჯეტი მხოლოდ შეივსება. ახალი გეგმა მას ტვირთად არ დააწვება. ის რაც ჩვენ ვნახეთ, შეხვედრები, ხელმოწერები, საუბრები, ხელის ჩამორთმევა და ვიზიტები შესაძლოა ისეთ შთაბეჭდილებას აჩენს, თითქოს ყველაფერი ასე მარტივად და იოლად მოვიდა. მაგრამ სინამდვილეში ამ პოლიტიკური დიპლომატიისა და პროტოკოლური კადრების უკან წლების განმავლობაში დაგროვილი შრომა, ენერგია და მოლაპარაკების გამოცდილება დგას. საქართველოს უნდა დაემტკიცებინა, რომ საიმედო პარტნიორია, რომ დიდი კაპიტალის შემოსვლა უსაფრთხოა, რომ გარემო სტაბილურია, ინვესტირება კი არა მხოლოდ გამართლებულია, არამედ მომგებიანი და გრძელვადიანად დაცულია. ეს არ იყო გამოცდა მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროსთვის, არამედ სახელმწიფოსთვის მთლიანად. სერიოზულ მოთამაშეებს უნდა დაენახათ, რომ პოლიტიკური ემოციების მიღმა ქვეყანა ფლობს მმართველობის სისტემას და აკონტროლებს ვითარებას.
ასეა, როცა ქვეყანა ცდილობს მოიზიდოს ისეთი მასშტაბის ინვესტიცია, როგორიცაა 6.6 მილიარდი დოლარი, თანაც ისეთი გლობალური დეველოპერებისგან ვალდებულია შექმნას როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური და ინსტიტუციური წინაპირობები. დიდი ინვესტორი პირველ რიგში უყურებს ქვეყნის ეკონომიკურ და ფისკალურ პარამეტრებს. ვნახოთ, რა მონაცემებზე ფოკუსირდებიან ისინი. პირველ რიგში ეს არის დაბალი ინფლაცია და მყარი ვალუტა. კურსი პროგნოზირებადი უნდა იყოს. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოს წლიური ინფლაციის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია. 2024 წელს მაგალითად ამ მაჩვენებელმა 1.1% შეადგინა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით საქართველოში ფასების ზრდა ნორმის ფარგლებშია და ეკონომიკა სტაბილურად ვითარდება. შემდეგ მოდის ეკონომიკური ზრდის მდგრადი ტემპი. არა ერთჯერადი ბუმი, არამედ სტაბილური ზრდა წლების განმავლობაში. საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით ქვეყანა მაჩვენა გამორჩეული გამძლეობა შიდა და გეოპოლიტიკური გაურკვევლობის პირობებში და განაგრძობს მყარ ეკონომიკურ ზრდას. საერთაშორისო სავალუტო ფონდისავე ციფრებით საქართველოს ეკონომიკა 2024 წელს 9.4%-ით გაიზარდა. 2025 წელს ზრდის პროგნოზმა 7.2% შეადგინა. მომდევნო საშუალოვადიან პერიოდზე პოტენციური ზრდა იმავე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ შეფასებულია 5%-ით. შემდეგ მოდის საგადასახადო სისტემა. ისიც მარტივი და პროგნოზირებადი უნდა იყოს. საქართველო ამ მხრივ რეალურად კონკურენტულია. Organization for Economics და სხვა ორგანიზაციები აცხადებენ, რომ საქართველო აქტიურად მონაწილეობს საერთაშორისო ინიციატივებში, მაგალითად გამჭვირვალობის და ინფორმაციის გაცვლის სტანდარტებში. მნიშვნელოვანია ასევე გამჭვირვალობა და არაკორუფციული გარემო. Transparency International-ის ინდექსით კორუფციის დაბალი დონით საქართველო რეგიონის ლიდერებს შორისაა. 2024 წელს ბევრ ევროპულ ქვეყანას გაუსწრო და 114 ქვეყანას შორის 25 ადგილი დაიკავა. სერიოზული ინვესტიციის მოსაზიდად ქვეყანას სჭირდება სხვა რამდენიმე ძირითადი პირობაც. დაცული საკუთრების უფლება და პოლიტიკური სტაბილურობა. განვითარებული ინფრასტრუქტურა და მოქნილი სახელმწიფო სტრუქტურები. და ბოლოს ქვეყნის პოზიტიური საერთაშორისო იმიჯი. Moody's და Fitch Ratings ორივე საქართველოს ეკონომიკურ პერსპექტივას აფასებს როგორც სტაბილურს. ყველა ეს მაჩვენებელი ნიშნავს, რომ ინვესტორები ქვეყანას აღიქვამენ პროგნოზირებად და სანდო გარემოდ. ასე რომ Eagle Hills-ის შემოსვლა უკვე ნიშნავს საქართველო აღიქმება როგორც პროგრესზე, განვითარებასა და ნდობაზე ორიენტირებული ქვეყანა. საერთაშორისო ორგანიზაციების ციფრები მხოლოდ სტატისტიკა აღარ არის. ის უკვე მიანიშნებს არა მხოლოდ სერიოზული ინვესტირების შემოდინებაზე, არამედ საქართველოს ეკონომიკურ დამოუკიდებლობასა და სანდოობაზე. და ყველაფერ ამას ქართული ოცნება აღწევს უკრაინის ომის ფონზე. აღწევს სერიოზული რეგიონალური გამოწვევების ფონზე. აღწევს ხელოვნური პოლიტიკური ტურბულენციის ფონზე. აღწევს მტრული თავდასხმების ფონზე. მშვიდობის შესანარჩუნებლადაც დიდი ბრძოლა დასჭირდება და რეფორმების გასაგრძელებლადაც. მაგრამ შედეგსაც დადებს და მსხვილ ინვესტორსაც იპოვნის. და სწორედ იმ დროს, როცა საქართველო ისტორიული ეკონომიკური გარღვევის წინაშე დგას, ოპოზიციის მნიშვნელოვანი ნაწილი წარუმატებლობის ფსიქოლოგიაში იწირება. ქმნიან შიშებზე აგებულ კლასიკურ ფობიურ ნარატივს, სადაც ყოველი მსხვილი პროექტი ეროვნულ საფრთხედ არის დახატული. ამბობენ, თითქოს იწყება ქვეყნის არაბიზაცია, თითქოს სახელმწიფო უცხო ტომელებს ჩუქნის მიწას, თითქოს ხელშეკრულების საიდუმლო ნაწილში საქართველო უკვე გაყიდულია. ფობიების ეს ორკესტრაცია ერთი წყაროდან მოდის, მაგრამ ძაფებს უკვე სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები იკავებს. ლელო და ალტინფო მაგალითად უკვე ერთ ძაფს მიბმულ ორ ფობიურ მავნებელს გავს. ორივე მათგანი უკვე მხოლოდ დეზინფორმაციას კი არ იყენებს საკუთარ მითოლოგიზირებულ ნარატივში, არამედ ცრურწმენებს და ემოციურ შიშებსაც. მიზანი გააღვივონ პანიკა და საზოგადოებაში ნეგატიური განწყობა შექმნას. სურთ, რომ საქართველოს ეს ისტორიული შანსი წაართვან, მაგრამ ფაქტების წინაშე ყველა მითი ისე იშლება, როგორც ჩრდილები ქრებიან მზის შუქზე. მაგალითად, ალტინფორიზირებული ლელოს პირველი მითი ასეთია. მტკვრის სანაპიროზე და გონიოში შენდება ორი არაბული ქალაქი, რაც შეცვლის ქვეყნის იდენტობას. ქართულ მიწაზე უნიკალურ ეკოსისტემის განადგურების ხარჯზე აპირებს, რომ ორი არაბული ქალაქი ააშენოს. რეალური ფაქტი, შენდება ევროპული ტიპის საცხოვრებელი და კომერციული უბნები, არა ეთნიკურ-კულტურული არაბული ქალაქები. ისინი აცხადებენ, რომ შენდება ორი არაბული ქალაქი და იწყება საქართველოს არაბიზაცია. ამ თეზის სერიოზულ პასუხს არ გავცემდი, რომ არ მენახა რამდენიმე პატივსაცემი ადამიანის განცხადება, რომელმაც ეს გზავნილები სამწუხაროდ დამაჯერებლად აღიქვა.
წუხილი შეასრულა მიგრაციასთან დაკავშირებით სრულად გასაგებია და ამიტომ აუცილებლად მიმოჩნია არაბიზაციის მითის შესახებ საზოგადოებას სრული ინფორმაცია გაუზიარა. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ საქართველოში აშენდება არა ორი არაბული ქალაქი, არამედ შეიქმნება ორი ულამაზესი ქართული ევროპული ტიპის განაშენების სივრცე თბილისისა და ბათუმის მიმდებარედ. სულ გათვალისწინებულია 16000 საცხოვრებელი სახლისა და ბინის შენობები. უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა აქედან 60%-იც რომ მიყიდონ, ეს ნიშნავს, რომ მათზე სულ 9600 ბინა გაიყიდება. როცა გასული 4 წლის განმავლობაში უცხოელებმა საქართველოში 60000-ზე მეტი ბინა შეიძინეს. ამას კი საქართველოსთვის არავითარი დემოგრაფიული პრობლემა არ შეუქმნია და არ შექმნეს. ამ მარტივი სტატისტიკიდანაც კი ჩანს თუ რამდენად ყალბია განცხადებები მასთან დაკავშირებით, რომ იგელჰელსის პროექტი საქართველოს დემოგრაფიულ პრობლემებს შეუქმნის. მითი ნომერი 2. ქართულ მიწას აძლევენ არაბებს. უნდა აშენდეს თავად არაბული კომპანიის წარმომადგენელთა განცხადებით ორი ქალაქი, სადაც 60%-ზე მეტი უძრავი ქონების გაიყიდება უცხოელებზე და პირველ რიგში არაბებზე. მოკლედ, საქმე გვაქვს საქართველოს მიწაწლის განიავებასთან და არაბებისთვის გადაცემასთან. სინამდვილეში და რეალურად მიწამთლიანად რჩება სახელმწიფოს თანამესაკუთრეობაში. საქართველოს კონსტიტუციით უცხოელებზე სასოფლო მიწის გაყიდვა აკრძალულია. მეორე, კამპანიის ინიციატორები აცხადებენ, რომ ხელისუფლება ქართულ მიწას უცხოდომელებს გადასცემს. როგორც მოგეხსენებათ, სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებამ მიიღო საკონსტიტუციო შესწორება, რომელიც უცხოელებზე და უცხოურ კომპანიებზე ქართული სასოფლო სამეურნეო მიწის გასხვესებას გრძელავს. გარდა ამისა, საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა უკანონო მიგრაციასთან ბრძოლის კუთხით. რაც შეეხება კრწანისისა და გონიოს მიწის ნაკვეთებს, რომელთა საერთო მოცულობა 850 ჰექტარია. პროექტით გათვალისწინებულია მათი გამოყენება მხოლოდ დეველოპერული მიზნებისთვის და მიწის ნაკვეთების თანამესაკუთრედ სახელმწიფო რჩება. შესაბამისად, არავითარი ქართული მიწა არავის არ გადაეცემა. მითი ნომერი 3. ხელშეკრულება საიდუმლოა, ესე იგი საქართველოს დიდ საფრთხეშია. მცხეთაზე უფრო დიდი ზომის ტერიტორია რო გადაეცემა არაბებს, გაუგებარი ბუნდოვანი მეტი ალბათობით, მაღალი ალბათობით კორუფციული გარიგებით, ისო ქართული ეროვნული ინტერესი არსად არ ჩანს, ქართული დემოგრაფიული ინტერესი არ არის გათვალისწინებული, ჩვენი სუვერენული ნება ეს არის პრობლემა თუ არ არის აბსოლუტურად არცად რეალურად ცხადად, ეს არის კორუფციული გარიგების ნიშნების მატარებელი ამბავი და ამიტომაც ვითხოვთ ჩვენ რომ გასაჯაროვდეს. სინამდვილეში ყველა ძირითადი პირობა ღიაა, საიდუმლოა მხოლოდ კომერციული მექანიკა, არა პროექტის არსი. არგუმენტები, საერთაშორისო ინვესტიციებში ეს არის სტანდარტული პრაქტიკა. კომერციული დეტალების გაცხადება დეველოპერს ართმევს კონკრეტულ უპირატესობას სხვა ქვეყნებთან მოლაპარაკებებში. რაც შეეხება ხელშეკრულებისთვის კომერციული საიდუმლოების სტატუსის მინიჭებას. ეს ფაქტი ეფუძნება ერთი მხრივ საქართველოს კანონმდებლობას, ხოლო მეორე მხრივ საერთაშორისო პრაქტიკას. სახელმწიფოს არაფერი აქვს დასამალი საკუთარი მოქალაქეებისთვის და მზადაა უპასუხოს ყველა შეკითხვას ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. თუმცა ნებისმიერი კომერციული კომპანიის ინტერესებშია საიდუმლოდ დარჩეს ხელშეკრულების დეტალები, რათა საომავლოდ ჰქონდეს მეტი თავისუფლება სხვა პოტენციურ პარტნიორებთან მოლაპარაკებების წარმოებისას. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ხელშეკრულებას კომერციული საიდუმლოების სტატუსი მიენიჭა. მითი ნომერი 4. პროექტის საფრთხეს უქმნის ქვეყნის დამოუკიდებლობას. სინამდვილეში მეგაპროექტი ქვეყანას ეკონომიკურად გააძლიერებს. ძლიერი სახელმწიფო კი უფრო დამოუკიდებელია და არა პირიქით. არგუმენტები ციფრებში. სახელმწიფო პროექტის 33%-ს ფლობს, რაც ნიშნავს პირდაპირ შემოსავალს. ქვეყანას არ აქვს საფინანსო ვალდებულებები, არც სესხი. საქართველოს ეკონომიკა მიიღებს 11 მილიარდი ლარის ზრდას, 32000 ახალ სამუშაო ადგილს. მინდა შეგახსენოთ 3 წლის წინ გაშლილი ყალბი-ქსენოფობიური კამპანია საქართველოს რუსიფიკაციისა და ეროვნული უსაფრთხოების შერხების შესახებ. მაშინ მოსახლეობას უთხარით, რომ ყველაფერი სახელმწიფოს კონტროლს ექვემდებარებოდა და დავბერდით, რომ არც საქართველოს რუსიფიკაცია მოხდებოდა და არც ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს შეექმნებოდა რაიმე საფრთხე. დღეს 3 წლის თავზე ყველა ხედავს, რომ უცხოელი აგენტების ყალბ შფოთვას, რომლითაც მათ მაშინ საკმაოდ ბევრი კეთილსინდისიერი მოქალაქე შეიყვანეს შესწომაში, სინამდვილეში არავითარი საფუძველი არ ჰქონდა და ხელისუფლებამ თავის დაბერება პირნათლად შეასრულა. დღესაც უბრალოდ იგივე სპირდებით ჩვენს თანამოქალაქეებს. ხელისუფლება სრულად აიცავს საქართველოს ეროვნულ და დემოგრაფიულ ინტერესებს და მხოლოდ ამ პირობებში განხორციელდება ყველა პროექტი, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ წინსვლას და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მეტ კეთილდღეობას მოუტანს. მითი ნომერი 5. ხალხს ატყუებენ. ყველაფერი ეს პროპაგანდაა, მუდმივად ყვირის ალტინფოიზირებული ლელო. მამუკა ხაზარაძე, რომელიც ადრე ცდილობდა თვითონ მოეზიდა უცხოური ინვესტიციები ანაკლიის მეგაპროექტისთვის,
ახლა ფობიებისა და შიშების იდეოლოგიის სახეა. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, ჩემი თანაგუნდელები, რომ საქართველოში ორი ანკლავი აშენდეს, ორივე გააკეთოს არაბულმა კომპანიამ და ჩვენ თბილისში ხრწანისის ველზე, ხრწანისის ნაკრძალში მივიღოთ არაბული დასახლება, ისევე როგორც მივიღოთ იგივე კომპანიის მიერ აშენებული დასახლება გონიოში. ეს პროექტი ეწინააღმდეგება ჩვენ ეროვნულ ინტერესებს. პრემიერი ირაკლი კობახიძე თვლის, რომ მხოლოდ აგენტებს შეუძლიათ ასეთ წარმატებას დაუპირისპირდნენ იმისთვის, რომ ქვეყნის განვითარება შეაფერხონ. ბუნებრივია საქართველოს ეკონომიკისა და სახელმწიფო ბიუჯეტის ამასშტაბის სტიმულირება სერიოზული პრობლემაა ჩვენი ქვეყნის არაკეთილმოსურნეებისთვის. რაც უფრო ძლიერი და დამოუკიდებელია სახელმწიფო ეკონომიკური თვალსაზრისით, მით უფრო რთულია მისი დამოუკიდებლობის შერყევა. სწორედ ამას უკავშირდება ის სიცრუეზე აგებული ანტისახელმწიფოებრივი კამპანია, რომელიც საქართველოს არაკეთილმოსურნეებმა და მათმა ადგილობრივმა აგენტურამ ამ უპრეცედენტო და უნაკლო საინვესტიციო პროექტის წინააღმდეგ წამოიწყეს. მათი კამპანიის თითოეული პუნქტი ყალბია და მთლიანად სიცრუეზე აგებული. დიახ, შიშის პოლიტიკა ბრძოლად შემთხვევით არ აქციეს. ეს ალტინფოიზირებული ლელოსთვის და მათი მსგავსი იდეოლოგიის ჯგუფების შეგნებული სტრატეგიაა. მითებით ცდილობენ ეკონომიკის დაზიანებას, ინვესტიციების დაბლოკვას და ქვეყნის განვითარების შეფერხებას.